მოგესალმებით, საქმის კურსი ეთერში იწყებს მუშაობას, მე ნუცა შუბაშვილი ვარ და დღის მნიშვნელოვან სიახლეებს გაგაცნობთ. ვიზნე ივანიშვილის თანაინვესტირების ფონდი გიორგი ბაჩიაშვილის ინტერვიუს ეხმაურება. თანაინვესტირების ფონდის გენერალური დირექტორი დავით გალუაშვილი ქართული ოცნების დამფუძნებლის ვიზნე ივანიშვილის შესახებ ფონდის ყოფილი აღმასრულებელი დირექტორის გიორგი ბაჩიაშვილის მიერ გაკეთებულ განცხადებას პასუხობს და აცხადებს, რომ ბაჩიაშვილის მხრიდან ხდება თემის პოლიტიზება და აშკარად იკოთება პოლიტიკური ნიშნები. თუ ბაჩიაშვილისთვის ცნობილი იყო სახელმწიფო თანხების მითვისების ფაქტი, რატომ აცხადებს აღნიშნული შესახებ ახლა ზუსტად არჩევნების წინ აღამეს, აცხადებს ფონდის გენერალური დირექტორი. დავით გალუაშვილი ცნობისთვის ფონდის ყოფილი აღმასრულებელ დირექტორთან გიორგი ბაჩიაშვილთან ექსკლუზიური ინტერვიუ ნოდარ მელაძემ ჩაწერა, რომელიც ტევ პირველის ეთერში საღამოს 8 საათზე დღეს გავა. ინტერვიუს ყურების შესაძლებლობა BMG TV-ს მაყურებელსაც ექნება. არასამთავრობო ორგანიზაციამ სამართლიანი არჩევნების და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოებამ წინასაარჩევნო გარემოს საბოლოო შეფასება წარადგინა. როგორც ისვეთში აცხადებენ, წინასაარჩევნო პერიოდში აქტუალური იყო ანტიდასავლური გზავნილები, ასევე ფიქსირდებოდა ფიზიკური ძალადობის დაშინების შემთხვევები. ორგანიზაციის შეფასებით, წინასაარჩევნო კამპანიის განმავლობაში მართველი პარტია უპირატესობით სარგებლობდა საჯარო რესურსების გამო. ორგანიზაცია ხვანდელ საპარლამენტო არჩევნებს ქვეყნის მასშტაბით 1500 დამკვირვებით დააკვირდება. წინასაარჩევნო კამპანიის დაწყება საქართველოს ძლიერი პოლიტიკური პოლარიზაციის პირობებში შეხვდა, რომელსაც წინ უსწრებდა ქართველი საზოგადოების უწყვეტი პროტესტის, საქართველოს პრეზიდენტის, საქართველოს სტრატეგიული პარტნიორების კრიტიკის მიუხედავად 2024 წლის მაისში უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ ეგრეთ წოდებული რუსული კანონის ხელმეორედ ინიცირება და მიღება. წინასაარჩევნო პერიოდში ასევე აქტუალური იყო ანტიდასავლური, მათ შორის ევროსკეპტიკური გზავნილები და ამას დაემატა ომში მყოფი უკრაინელი ხალხის ტრაგედიის საარჩევნო მიზნებისთვის გამოყენება. კამპანიის დროს დაფიქსირდა ფიზიკური ძალადობის საარჩევნო კამპანიის ხელშეშლის, მუქარის დაშინების, პარტიის ოფისში შეჭრის და მისი დაზიანების მცდელობა, ასევე პოლიტიკურ პარტიასთან აფილირებული პირების დაკავების და აბორჩელთა სავარაუდო მოსყიდვის შემთხვევებიც. როგორ ფასდება წინასაარჩევნო გარემო, არასამთავრობო ორგანიზაციების შეფასებებს გიგა ბენია ეცნობა და დეტალებით მომდევნო გამოშვებში შემოგვიერთდება. ისტორიულ საპარლამენტო არჩევნებამდე ერთი დღე რჩება, შესაბამისად უკვე ხვალ საქართველოს მოსახლეობამ არჩევანი უნდა გააკეთოს და გადაწყვიტოს, როგორ იქნება ქვეყნის მომავალი, რა ტემპებით გავაგრძელებთ ევროინტეგრაციას და დასავლურ კურსს, რომელთან დაკავშირებითაც დღეს არაერთი კითხვის ნიშანი არსებობს. რა არჩევანის და გამოწვევების წინაშე დგას დღეს ქვეყანა და რა არის საჭირო იმისთვის, რომ საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესი გაგრძელდეს სტუმართან, სამოქალაქო მოძრაობა აირჩი ევროპას თანადამფუძნებელთან და ფინანსისტთან ნიკოლოზ შურღაიასთან ერთად ვისაუბრებთ ამ თემებზე 15 საათსა და 20 საათზე. ბოლო 10 წლიან პერიოდში საქართველოს ოჯახების 83%-ს სესხი აქვს აღებული. საქართველოს მოსახლეობაში ვალის დონე პლატფორმა კომენტარის დაკვეთით სოციალური კვლევის და ანალიზის ინსტიტუტმა გაზომა. კვლევის ფარგლებში ინსტიტუტმა 11 რეგიონში მცხოვრები 1200 ოჯახის ფინანსური მდგომარეობა და ვალის დაგროვების ტენდენციები შეისწავლა. კვლევა მაჩვენა, რომ დღეისთვის ოჯახების 62%-ს რაღაც ტიპის ვალის სესხი აქვს. რესპონდენტების გამოკითხვამ ასევე აჩვენა, რომ მოსახლეობა სესხს ძირითადად ყოველდღიური საჭიროებების დასაკმაყოფილებლად იყენებს, რაც ორგანიზაციის შეფასებით ხას უსვამს ქვეყანაში არსებულ სიღარიბეს. რატომ და რა ტიპის სესხებს იღებენ საქართველოს მოქალაქეები და როგორია მათი ეკონომიკური მდგომარეობა? ელენე გოგბერაშვილი გაეცნო კვლევას და შემდეგ გამოშვებებში შემოგვიერთდება. ქართული კომპანია Novatek International საქართველოში პირველ მაღალტექნოლოგიურ რადიოფარმაცევტულ საწარმოს აშენებს. პროექტი საქართველოს განვითარების ფონდის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. პროექტის საინვესტიციო მოცულობა 9 მილიონი ევროა, საიდანაც ფონდის თანამონაწილეობა 1.8 მილიონ ევროს შეადგენს. საქართველოს განვითარების ფონდის ინფორმაციით, საწარმო ციკლოტონის ტიპის ამაჩქარებლის საშუალებით რადიოაქტიური იზოტოპის წარმოებას დაიწყებს. ცნობისთვის, რადიოაქტიური იზოტოპი მოიყენება ისეთ უახლეს ტექნოლოგიებში, როგორიცაა კომპიუტერული ტომოგრაფია, რომელსაც სხვა ტომოგრაფიულ კვლევებთან შედარებით სიმსივნის აღმოჩენა შეუძლია. ფონდის ინფორმაციით, საწარმოს მშენებლობა თბილისის მიმდებარე ტერიტორიაზე ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს მოთხოვნების შესაბამისად მიმდინარეობს და ფუნქციონირებას 2026 წლისთვის დაიწყებს.
საქართველოს განვითარების ფონდი ყულავის ნავთობგადამამუშავებელი საწარმოს პროექტის დაფინანსებაშია ჩართული. საწარმოს მშენებლობის პირველი ეტაპის საინვესტიციო მოცულობა 110 მილიონი დოლარია, საიდანაც ფონდის თანამონაწილეობა 5 მილიონ დოლარს შეადგენს. ფონდი პროექტის დაფინანსებაში სინდიცირებული სესხების სახით მონაწილეობს საქართველოში მოქმედ კომერციულ ბანკებთან ერთად. ცნობისთვის, ბიზნესმენ მაკა ასათიანის კომპანია ფლექსი პეტროლიუმი ყულევის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში ნავთობგადამამუშავებელ ქარხანას აშენებს. ახალმა ქარხანამ საქართველოში სხვადასხვა დასახელების საწყობი უნდა აწარმოოს და გლობალურ ბაზრებზე უნდა გაყიდოს. პროექტის საინვესტიციო ღირებულება 700 მილიონ დოლარს აღწევს. ქარხანა ფუნქციონირებას 2025 წლიდან დაიწყებს და პირველ ეტაპზე საწარმო წლიურად 1.2 მილიონ ტონა ნედლ ნავთობს გადაამუშავებს. 2026 წლის ბოლოს საწარმო სიმძლავრემ წელიწადში 4 მილიონ ტონას უნდა მიაღწიოს. ასეთი იყო ამ დროისთვის საქმის კურსი. ჩვენ ერთმანეთს უკვე 13:40-ზე შევხვდებით დროებით.